მოტივების დადგომისთანავე სათბურების თემა განსაკუთრებით აქტუალური ხდება. ყველას მოეხსენება, რომ სწორედ სათბურში მოწეული ბოსტნეულითა და წვანილით ვამდიდრებთ ზამთარში სუფრას. თუმცა ალბათ ყველამ არ იცის, რომ სათბურის დანიშნულება თავდაპირველად სულ სხვა იყო. Ის იყო კომპაქტური და გამოიყენებოდა ეგზოტიკური მცენარეების ტრანსპორტირებისათვის. Სათბურების სპეციფიკაში გასარკვევად ფერმის გადამღები ჯგუფი ამოვიდა ლისის ტბაზე, სადაც ჩვენ გავიცნობთ ფერმერ მაკა გოცირიძეს. წავედით. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა გიორგი, კეთილიყო თქვენი მობრძანება. მადლობა. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ქალბატონი მაკა პროფესიით არ არის აგრონომი. ვიმძანდებით პროფესიით? ა მხატვარი. მხატვარი. მაგრამ მოკიდეთ ხელი ამ საქმეს. ეს არის საჯარო ბიზნესი. მემკვიდრეობაში მერგო. და რამდენი წელია რაც სათბური გაქვთ? Мама მეს პროექტი დაიწყო თუ არ ვწდები 2006 წელს. მამაც არ ყოფილა აგრონომი. მამა რო გარდაიცვალა, გადავწყვიტე რომ ის დანატოვარი, ესე არ დამეტოვებინა და რაღაც გამაკეთებინა მეც გიჟი ვარ ყვავილებს. დავიწყე ყველაფერი ყვავილებით. ძალიან მინდოდა რომ თბილისი კაი გამწონებული ყოფილიყო. ერთხელ კონკურსიც მოვიგეთ, გავამწვანეთ ქალაქიო. ან სამწუხარო ის იყო რომ ჩვენი გამოყვანილი ყვავილი არ იყო თბილისში და ჩვენ იმპორტი გავაკეთეთ. გადავედით მე პამიდორი ქონდა არაჩვეულებრივი სანამ შევძელით წმული წყლებით გათბობა სათბურის, მაგრამ ეხა ესეც ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ძალიან დიდი გადასახადია თერმოწყალზე და ვერაფერ ვერ აუვალთ ამ გადასახადს. ეხა ართმება სათბური არაფერს? ეხლა ართმება. ეს გადახურვა დავამთავრე, მოვასწარით დათესვათ, ან მინიც იყო გადახურული, ძალიან ცივი იყო სათბური. დავთვნეთ ამით. დღესდღეობით მხოლოდ სალათისთვის და წვანილისთვის ივარგებთ. სარწყავი სისტემა ეს წვეთოვანი არა? სარწყავი მამას გაკეთებული რაც ქონდა ზემოდან, ის პამიდორისთვის აღარია, ამიტომ გავაუქმეთ. ეხლა ვფიქრობდით, რა თქმა უნდა, წვეთოვანი სისტემის დაყენება ჯერჯერობით ვერ შევძელი და მომავლისთვის აუცილებელია. ეს სალათის ფურცელი რამდენი წელია სტატისტიკი გაქვთ? სალათი აი ეს მეორე წელიწადია, წინა წელს უბრალოდ ბაზარი არ იყო რატომღაც და ფაქტობრივად გაგვიფუჭდა. შემდეგ ცერეცო გავაკეთეთ. ისიც რაღაცა ცოტა შედეგი არ იყო კარგი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან საინტერესო ნიადაგი გვაქვს, ანუ ძალიან გამდიდრებულია ორგანული საკვებით და მე მგონი ძალიან ლამაზი სალათაც უნდა. სასუქებს სასმა. სასუქი წელს მხოლოდ და მხოლოდ ცხოველური, აი ეს ნაკე ორგანული სასუქი. აქვს და მომავალში ვფიქრობ თუ რამე დაჭირდა და დაავადება გაუჩნდა ისე ბიოლოგიური მეთოდით ვუმკურნალოთ. საკუთარ ისე მადის აღუძრელად გამოიყურებში შეიძლება გავსინჯო. რა თქმა უნდა. ანუ არ გაწყვეთ ორგანულია. ხო, არ არის ხო რაღაცა სასუქებით. არა, ნამდვილად არ არის. მაიონეზი რო იყოს ეს იქნება. სულ რამდენი ჰექტარია? ტერიტორია არის 850 დაახლოებით. ეს არის 2400. მხოლოდ ეს ასათვალი. აი ჩვენი ტექნოლოგიც მოვიდა. გიორგი, გივი. მე ხა გივის დაგიტავა გიორგი. პროფესიონალს და მე სურპრიზი მაქვს საინტერესო თქვენ. აა, საინტერესო რა სურპრიზი. მაგრამ გივი, მოკლედ გაგვარკვიეთ ხა თქვენ ტექნოლოგიურ ციკლში. აი რა პერიოდულობით უნდა დათესვა, როდის, რანაირად, გათბობა აი რო არა გაქვს? Ну, გათბობა არა გვაქვს და გადავწყვიტეთ, რომ გაგვეშვა წვანილი. კინძი, პეტრუშკა, სალათა. ესეთ ესება სექტემბრის პერიოდში. აჰა. რო კულტურა, ახლა ისეთი კულტურა რო უძლებს სიცივეს. და აი ეს ახლა როგორ ხდება? უბრალოდ გავპუტავთ და მე რა ისე ამოდის, ხო? რა თქმა უნდა. კი, თქვენი ნება ახლა, გინა ძირინად მოჭრი, გინა გაპუტავ. ეს ო მაგრამ ძირიანა თუ მოჭრი მე რა ამოვა იქ აღარ ამოვა აღარ ამოვა ამიტომ ჯობიან კი უფრო მომგებიანი იქნება და რა პერიოდულობით შეიძლება ეხა ამის გაპოტვა? აი ეხლა შეიძლება უკვე ამის გაპოტვა და რამდე ხანში ამოვა ეს? დაახლოებით ალბათ თვენახევარი მაინც უნდა. მოსაულის აღება თქვათ აი რამდენი შეიძლება აღება აი თუნდაც აი უხეშად რო თქვათ იგივე კვადრატულზე შეგვიძლია მივიღოთ 3-4 კილო. სალათი ეგრეა თუ? სალათ არა. ცოტა უფრო ისე ამოდის სალათი. სალათა უფრო კი ხშირი არის და უფრო მეტი.
უფრო მეტი შეიძლება აიღო. Კიდე რა მაინტერესებს ბატონ გიო? აი რამე მავლებელი მღრნელი თუ აწუხებს? რა თქმა უნდა, სანამ დათესავ, სანამ დარგავ, რაც გინდა კულტურას დარგავ თუ ან კიტრია თუ პომიდორი, წინა დღეებში უნდა შეიწამლოს ნიადაგი. Ro, da, ața, du, erti cuira, ati dre, da, hulebi, da, mere, șegizile, dar gat. Ameris, agar mokmede? Agar, agar, agar mokmede. Sunt cu egadis, si stavi se burat, stavi si drua, cu si masa. Ise zista, mahra, entereva. Mahra, entereva, zalian. Zalian. Ki, kona, ca erti orge, ce vțamli. E ca ama sada bare, da, ira, rapa. Tvilis bazarze. Gera, lardahe oare risc ilu. Tsvanili. Ki. Salatisa da pasiri ari. Salatisa kilo aris 2 lari. Larnakhevari 2 lari. Alova, madam Givi. Tsvanilebshi ase tu ise gaverkviet. Ekha tsavidet davatvalerot sokoebi. Me rogorc gaverkvie. Khavaton magas aks aramarto. Tsvanili satkuri, amet atsarmoebs khis sokosits. Tsavidet. Ai moedit, ce-o coemis? O taxi? Camărgiu, bă, tonzăm... Găgat, ce-o coemis, găam găbeli. Asta e tot. Hisocua, ho? Da, hisocua, ho. E să-i trama sala? E să-i bamba. Bambis narceni, u prostorat. Rodesat bamba si reben, bambis musavals. Ce baic, mere misi narcenebi. E mere iharșeba, pena, pena. Iți se va bamba de care va tesele, rămâne să smiceli acuia. Am hisoco spori, hoalba. Hisoco spori, esare sporit, das nebou nebuli, horbili smarțuali, an ai tot ce beru, a tot ce his tesele. Ho, da, mere is, ce să vă misi pirobe, vidă temperatura. Gverze, gverze, camera are sa vegetație. Vegetația este pirobe, șermasunda, ședarebit, magali temperatura, ta uhaeroba, nahširožankituna, uzik, uhaeroba, da. Rogotski, ce ta gamuitans, gauideba, kadmuga, saket, še samam se ta temperatura, da balia, ta hlub, tot hmeti, te kusmeti gradus, maximum, čuidmeti. Ta unda, šukida, unda, ce jangba dismico deba. Esra, unde nihnisari, magali? Esari su, da hlubit, 4-5 დღის და ალბათ კიდევ 1-4 დღეში უკვე მოსაგრეფი იქნება. აი ამ იმებზე, ტომრებზე, რომელსაც ხედავთ, მოდის ტალღობრივად. ესე მოვა პირველი ტალღა, ეს აი რასაც ხედავთ ახლა, ეს რო გაიზრდება და მოიკრიფება, აი შედარებით გაზრდილი ესეა. აი ესენი, ხო. ხო, უფრო უნდა გაიზარდოს ეს არ არის. ამაზე მეტი უნდა გაიზარდოს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დიდი, დიდი. ზოგიერთი ესეთი ბუჩქი კილომდეც აღწევს. Rămâțuita, ho, da, mere, șemdecii subtaudeva mtliana testomara, da, velodevit mere ahaltalgas, da, sul samtalgazeva mușavit. A esetive, mușume, ekneba samdjer. Otahșit, stenia, nu m-am agaliunda, o să văd. Ki, ki, roțamodis, tahlubit, otahmoza, huti, otahmoza, ati procente. Accent, sul caligua, da, suli, kedleps, oasulept, amat, oasulept, rodesat, mu. Musulis periodi. Simșrali aruvar. Socos tu uchteba, rame dava deba, rame paraziti. Ce s-a bamisit? Pirobe bituar și ecuna. Vegetație s-a da ai u querodesat izrdeba în periodi. Sua paraziti soco. Și ucam sacoeps. Da, este că și ucuitau arsebobi sa șualeba. Realizații scriva ai rogularis. Rapasia, s-a da baret rogularis. Realizație este problema araris, mutchovnadia, bazarze, nu pasi merkeops, merkeops, parhis periodi, upromagalia, ratkmaunda, ta zapulis periodi, zapulis periodi, uprotulimus aquania, da, imitom. Da, da, ce se pare bine pasi mai Nu, ehla, marhis periodi, ehla, otri, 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 Da, aris, ruca, arbia, orlarze, ciamusula. Achete, o șuida, sormuz, da, tit, omara, e hlașeileba, metis, da, tit, magram, mereu, cu
ხელში უშლის ერთმანეთს, სამუშაოთაც ძნელი იქნება და ჰაერიც არ ეყოფა. 750 ტომარაში თითოეულში არის 5 კილოგრამი მშრალი მასა ბამბის და კარგ პირობებში, იდეალურ პირობებში თითო ტომრიდან უნდა მივიღოთ 5 კილოგრამი. შესაბამისად 750 გამრავლებული 5. ეს არის ყველაზე ესეთი მოსავალი, საუკეთესო მოსავალი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ლაბორატორიაში უვირუსო კარტოფილის სათესლეების დამზადება მიმდინარეობს. ცენტრის თანამშრომლები ამბობენ, რომ უვნებელი პროდუქტი 2 წელიწადში იქნება მოსახლეობისათვის ხელმისაწვდომი. მანამდე კი გავიგოთ მეტი იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს in vitro განაყოფიერებით მიღებული ბოსტნეული. In vitro კარტოფილი ეს არის ვირუსებისაგან აბსოლუტურად გაწმენდილი კარტოფილის ტუბერები, რომელიც მინდა გითხრათ, რომ საქართველოში პირველები ვაწარმოებთ ჩვენ. ეს სიახლე არის ერთგვარად, იქიდან გამომდინარე, რომ ამაზე მუშაობა დაიწყო ამ ლაბორატორიაში. აქ ხდება მცენარეების მიკროკლონალური გამრავლება სპეციალიზირებულ საკვებარეზე. ჩვენ გვაქვს ELISA ლაბორატორია, იქ ყოველ სინჯარის მცენარეს ვამოწმებთ, როცა უკვე დასტურს მივიღებთ, რომ მცენარე თავისუფალია ვირუსებისგან, ვიწყებთ გამრავლებას. ტუბერებს ვამუშავებთ სპეციალური ხსნარით, შემდგომ ხდება თერმოთერაპია, ღივდება ტუბერი და მიკროსკოპის ქვეშ აპიკალური მერისტემიდან ვიღებთ სინჯარის მცენარეს. მცენარეებს ვამრავლებთ ორ სეზონად, სადღაც 15,000 სინჯარის მცენარე გადადის ამ სათბურებში ორ სეზონად. მარტის თვეში ვგავთ პირველ სეზონზე და მეორე სეზონზე სექტემბრის თვეში. სინჯარის მცენარეს ვგავთ სათბურებში და ეს უკვე არის ჩვენი მიღებული მოსავალი, სამი სუპერელიტა, ის ჯიშები, რომელიც იქნება ჩვენთვის საინტერესო, მაღალმოსავლიანი, გვალვაგამძლე და ასე შემდეგ, იმ ჯის შემდეგ დავარაიონებ. აი თქვენ ახლა კადრში უყურებთ, რომ როგორი წვრილია. აი ესეც კი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მასალა. ეს ჩვენ უკვე შეგვიძლია გადავწეთ იმ თესლის წარმოებელ კომპანიას, რომელმაც ამისი მეთისლეობა უნდა გააკეთოს. ჩვენ საქართველო კი არა, საქართველოს ფარგლებს გარეთ უნდა გავცდეთ, რომ აი ეს უვირუსო კარტოფილი იყიდებოდეს და ყველა მიირთვას ესეთი დაავადებებისაგან დაცული კარტოფილის პროდუქცია, ვიდრე დღეს მოგეხსენებათ რა ხდება საერთოდ ჩვენს ბაზარზე. ასე გზა ყოფილა საუბარი. ესე ჩვენი. აი მე, ხელახ. ე გოლიათი ჯიში გამოიყალე. აი თათები გვაქვს. სახელი არა აქვს. ამას არა. და რამდენი ხანია ხარ თქვენ? ბოცვერია. ალბათ 4 თვეა უკვე. ორი ყავდა და დღესდღეობით რამდენი ყავს? გონი 27. 27. კარგად მუშაობთ. და ეს მამალია. ეს არის მამა, ამიდან დაიწყო ყველაფერი. კი, ამიდან დაიწყო. აა, ყოჩა, სახელი არ ეკუთვნო და ეხა ამ კაც ამდენი იმუშავა და გამრავდა და რაღაცა დავარქვა. ეხა მოვნაცვლოთ მაშინ დღეს. რაღაცა ისეთ სახე აქვს ლეონსი უნდა. და ჩამომარდოთ რომ რაღაცას სერიალები სიყვარულში. უბრალოდ ისეთი გამოხედვა აქვს რაღაცნაირი. ლეონსი ეს ყველაზე მშვიდია. ლეონსი, მოხვაჩენ თან. ოდლეონსი. ოდლეონსი, მე შენი ნათლია ვარ. აი თუ არ მოვიდა ლეონსი, მომეწონა. ჩვენ მას მინდა საერთოდ დავამშვიდობებით, დიდი მადლობას ვეთქვით. მერიქი, დიდი მადლობა მტურობისთვის. ცუდო, წარმატებებს და და ჩვენ გემშვიდობებით. გემშვიდობებით და წარმოგიდგენთ დემეტრე ერგემლიძის სამოხმარებელ სიუჟეტს. ლეონსი, წარუდგინე. ყველამ ვიცით, რომ ზამთრის პერიოდში ბოსტნეული არ მოდის.
Sanam sezonii mă bag cu abitiraționi în cenă, lisa tu ischelul nu recec nil pirobepsi mocanili bosneului tundeșev absurd. Ragan schovebe a ghieda dahurul grunci mocanil producte pșoris. Locul unde șev cumnat sa sat pure meurne obadarat se bi unde dau ițvat toki bosneului scagi doa suapirept. Sat purism șeneblo bistros mtavaria meurne garga ce amocalib de sturistui sa șeneb sat purs. Mai sunt acondeți în acest organ să zgurli samoc medogegma, a se vește stabilili în producții realize biscuzebi, romlist armoi basat apirebs. Tu s-a hlist pe șuna bune brives, misi sakmia magram, rogurca se ti sad armo, sad furi, recomandă bulia, atasi quadrat idan, zevit. S-a zis, da, da, mi-am ne ceamoc albies, še uzuli atuare, sad furi mușaoba. Și am gândit că nu e dagis analize, nu e dagis analize, guazele s-a șoalebas, rog, așendes sad furi, concretul nu e dagze. An gatuali si nebuli ikna, și am gândit că nu e dagis șetana. Ta vi stau dacă sad zirkul scare și arapi arketeba, keteba sad zirkuli. Și am gândit că ujangavi litonit, galvanizirebuli litonit, hleba construcției ageba. Sadburism შენებლობისას გასათვალისწინებელია ის კლიმატური პირობები, რომელიც კონკრეტული ადგილისთვისაა დამახასიათებელი, ასევე განიავების, მორწყვისა და გათბობის სისტემა. ეს სათბური დახურული არის პოლიკარბონატით, რომელიცაც უფრო დიდი ვადა აქვს, ვიდრე ცელოფანი და შუშა. ზის გამტარიანობა, ცინასის გამტარიანობაც აქვს ძალიან კარგი. 15 წლის შემდეგაც შეუძლია გაატაროს 90% სინათლის. Producția este armoie bizros, mnișnelovania, mepatrone, ma controlul satpuri, sigienurim gomareoba. Teritoria de 6 luam de unde mohtez pe 100 mlisadet, an 100 mlis sterilizația. Rata care și epidemia ar și itanon da avadeba an microbebi. Ar și itleba ezudan și mă uitan o ce în satpuri și tohi barian urica. I sari satpuri, zimis garet gata an ar și itleba, mi-to și itleba și mă cosise da avadeba, romet sa satpuri, pirom și garnit ardeba, cargat de mere, sam curnelo. Harjebi იქნება გასაწევი მცენარისათვის. Სათბურის პირობებში გაუმჯობესებული უნდა იყოს გრუნტის ფიზიკური მდგომარეობა. Ამისათვის აუცილებელია დამუშავების დროს ნიადაგში შეტანილი იყოს გამაფხვიერებელი მასალა, მაგალითად ნახერხი, წვრილად დაჭრილი ნამჯა და სხვა. Ორგანული ნივთიერება სათბურის გრუნტში არ უნდა იყოს 20%-ზე ნაკლები. Ასევე აუცილებელია სუფთა წყალი, რომელიც გაწმენდილი იქნება მინარევებისაგან. Tu ești pirobi, da, suli, arikneba, mașină, ce aș fi dat, cine ar fi dat, mi-a fost mosavali, mașină, am spus, mosavali, zvegar mi-a fost. Mintorom, cine ar fi dat, cum ar fi fost, pirobi, ca u arestebat, amitom, mosavali, snaklebi, au dat, nu-i mireba. Cine ar fi dat, uis, hal sacrali, pirobi, bișec, ministros, izrdeba, misi, camz leopa. Rogors bioturi, aseve, abioturi, factori, bisede, mavne organisme, bismimart. Tumse აღსანიშნავია, რომ სასათბურე პირობები ხელსაყრელია როგორც მცენარისათვის, ისე მასში მოხვედრილი დაავადებებისთვისაც. Თუ კი სასათბურე პირობები ზოგადად არის კარგი რომელიმე კონკრეტული კულტურის მოსაყვანად, ასევე ძალიან კარგი პირობებია მავნებელ დაავადების გამრავლებისათვის, იმიტომ რომ ის ტემპერატურული რეჟიმი და ის ტენიანი გარემო ძალიან უწყობს ხელს მავნე ორგანიზმის განვითარებას, მიკროორგანიზმებისაც იქნება bacteriebi, socoebi, uprelăscovlisa, virusebi, fitoplasmebi, tu ase șemdec. Sasat pure meurneuba și gamokenebuli unda ikos biosasuki. Romlișetanac niedakși icos misi nakopierebisa da mikroploris gaumjobesebas. Aseve mosavlianobis gazrdas. Sasukebisa da pesticidebis dozirebas kanonmdeblobac aregulirebs. Uvneblobis toalsazresit ziritadi motkhonebis soret mat gamokenebas ukavshirdeba. Bosneuli shesadzula mavne gaxdes im shemtkhobashi tu misi zrdis protsesshi arasoradaa gamokenebuli mtsenareta movlis sashualebebi. Dargveulia lodinis periodi jeradoba da ase shemdeg. Aset shemtkhobashi mnishnoloba araku sakmianoba mimdinareobs ghia tu dakhrul gruntze. Sapurși zis insolația uprometea, temperatura uprometea, și asta am zisat, cam o când e bolit, chemiuri, nimtireba, uprumale ișleba. Tu, hia grunci, iar stau și tot ci dre, lovine perioade, iar și lebe, o să ati dre, anu, nimic n-a hevarit, dar sare hia grunci. Agram, pirivel lui și au ci lebe, ia permereba, da, izvan, is reglamente bi, romeli, smitite boliaris, sa suke biseda, pesticide bis, etichetze, anu, cam o când e bis, vade bi, cerea după dar, asta varia, lovine perioade, anu, bolot am lovine, mosavli, sa hebam de perioade, rata armoctes, producția și ნაშთების დაგროვება. Ხშირად სასათბურე მეურნეობაში მნიშვნელოვან პრობლემას ქმნიან მავნებლები. Მათთან საბრძოლველად ყველა მეურნეს განსხვავებული ხერხი აქვს. პეპელა ესეთი, რომელიც დებს ყერცხეს, რავდება მატლი და მერე ეს მატლი ჭამსლიანად ფოტოს. გვაქვს სპეციალური ეს მოტანილი ყუთი არის, სადაც მარტო მამრები შედიან შიგნით. Am dedrit ceva ca un locopiere. Storați armoie bișem tchovași, sasat pure meurneuba, sac maud mom gebian business aditul leba.
ადგილობრივი პროდუქცია სრულად ვერ აკმაყოფილებს ქართულ ბაზარს. ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციაც მოთხოვნა თანდათან იზრდება. ასე რომ, თუ კი გადაწყვეტთ მსგავსი ბიზნესის წარმოებას, გამოიყენეთ ჩვენი რჩევები. წარმატებებს კი სურვებთ. საქართველოს რეგიონულმა უწყებელთა ასოციაცია აგროჟურნალისტიკაში ტრენინგებს ატარებს. შეხვედრა განკუთვნილია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რეგიონული მაუწყებლების იმ წარმომადგენლებისათვის, რომლებიც სოფლის მეურნეობაზე მუშაობენ. ტრენინგის ფარგლებში ბრიტანეთიდან მოწვეულმა აგროეკონომისტმა ჰეზერ ბრიქსმა ქართულ ჟურნალისტებს გამოცდილება გაუზიარა და აუხსნა, თუ როგორ უნდა გაშუქდეს სურთათის უვნებლობის, აგრარული ბიზნესის წარმოების, მესაქონლეობისა და საქართველოსთვის მნიშვნელოვანი სხვა საკითხები. ხარებს რომ ხედავ ამდენ მოტივირებულ და ენთუზიაზმით სავსე ახალგაზრდას, რომლებიც საქართველოს სოფლის მეურნეობაში არსებულ თემებს აშუქებენ. აგრონომია ქვეყნის ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგია და მიმართულებით გრძნობ ქართველი ჟურნალისტების დაინტერესებას. ფიქრობ, ჟურნალისტიკის ამ სფეროს საკმაოდ წარმატებული მომავალი ექნება. მნიშვნელოვანია, რომ ასეთ შეხვედრები ხდება და სვენელებს აქვს საშუალება გაიგონ უფრო კონკრეტულად, როგორ იმუშაონ თემებზე, როგორ დასახონ მიმართულებები, რაც შეეხება აგრო მიმართულებებს, ვეტერინარიას და ასე შემდეგ. და პრინციპში მნიშვნელოვანია იმიტომაც, რომ საქართველოს დგას იმ დიდი გამოწვევის წინაშე, როდესაც შემოდის ახალი რეგულაციები, ახალ სისტემაზე გადასვლა, და ეს ყველაფერი იყოს სწორად გაშუქებული მედია საშუალებებით. ტრენინგისა და აგრარული ჟურნალისტიკის მნიშვნელობის შესახებ საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ დანელიამაც ისაუბრა. მისი თქმით, ვინაიდან ხელისუფლების მიერ ეს დარგი პრიორიტეტულ სფეროდაა გამოცხადებული, მნიშვნელოვანია სწორად გაშუქდეს მიმდინარე მოვლენები და მეტი ინფორმაცია ეწოდოს ფერმერს. მედია არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პირველი უმაღლესი მნიშვნელობის მქონე საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ კომუნიკაცია გავაკეთოთ საზოგადოებასთან. რაც მეტი კომუნიკაციის საშუალებას გამოვიყენებთ, მე ფიქრობ, პირიქით მისასალმებელია. ტრენინგის დასრულების შემდეგ შვეიცარიის განვითარების ფონდის ხელშეწყობით გამოიცემა გზამკვლევი ჟურნალისტებისათვის, სადაც შეტანილი იქნება ყველა ის საბაზისო მონაცემი, რაც აგრარული თემის გაშუქებისთვისაა საჭირო. გერმანიაში ქართული კივი იყიდება. კომპანია ნერგეტას მიერ ზუგდიდში მოყვანილი ეს ხილი წელს ევროპულ ბაზარზე პირველად გამოჩნდა. სუპერმარკეტების ქსელში ლიდლი ერთი ცალი ქართული კივი 29 ევროცენტი ღირს. ის დაკალიბრებული და ჩაწყობილია მუყაოს ყუთებში, რომელზეც ხილის წარმოშობის შესახებ ინფორმაციაა დატანილი. ქართული კივი ამჟამად შტუტგარტში და მის ახლომდებარე ქალაქებში იყიდება. ჩვენ კივი გავაშენეთ ზუგდიდის რაიონის სოფელ ინგირში. სულ გვაქვს დაახლოებით 200 ჰექტარამდე მიწა, მაგრამ კივი გაშენებულია 24 ჰექტარზე. გავაშენეთ 2011 წლის იანვარში ნაწილი, მეორე ნახევარი 2012 იანვარში. წელს იყო პირველი მოსავალი და რომელიც გავაგზავნეთ გერმანიაში. გაერთიანებული სამელიორაციო სისტემების კომპანია აჯამეთის სარწყავი სისტემების რეაბილიტაციას ახორციელებს. სამუშაოების დასრულების შემდეგ იმერეთში 3059 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი გახდება წყლით უზრუნველყოფილი. აღნიშნული ფართობით 2000 კომლე ისარგებლებს. პროექტის ფარგლებში რეაბილიტაცია ჩაუტარდება აჯამეთის სარწყავი სისტემების სათავენაგებობების, კაშხლის, გამრეცხი ფარების მექანიკურ ნაწილს, წყალგამშვებ კვანძებსა და სხვა ჰიდროტექნიკურ ნაგებობებს. ამ სისტემიდან სპეციალური არხის მეშვეობით წყალი მიეწოდება ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანასაც. პროექტის ღირებულება 6 მილიონ ლარს აჭარბებს. არიცულ სისტემას უკანასკნელი ათწლეულების განმავლობაში არ ჩატარებია სარემონტო სამუშაოები. ამ ეტაპზე განხორციელდება სხვადასხვა სახის ჰიდროტექნიკური სარემონტო სამუშაოები, მათ შორის 30 კილომეტრიანი მაგისტრალურ არხს გაუკეთდება ბეტონის მოსახვა. რეაბილიტაციის შედეგად ზესტაფონის მიმდებარედ არსებული 5 სოფლის 2000-მდე ოჯახი ისარ სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები მწვანილის ექსპორტიორთა პრობლემებს გაეცნენ. შეხვედრაზე ბიზნეს ოპერატორებმა მიიღეს დეტალური ინფორმაცია იმ პროცედურების შესახებ, რომლებიც უნდა გაიაროს ქართულმა მწვანილმა რუსეთის ბაზარზე მოსახვედრად. შეხვედრას ესწრებოდა სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველი ზურაბ ჩეკურაშვილი, რომელმაც სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსთან ზაზადოლიძესთან ერთად ხელი მოაწერა დოკუმენტს რუსეთში მწვანილის ექსპორტთან დაკავშირებით. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გამართა შეხვედრა მწვანილის ექსპორტით დაინტერესებულ პირებთან, როგორც მოგეხსენებათ, ხელი მოეწერა შეთანხმებას რუსეთის ფედერაციაში მწვანილის ექსპორტთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ გავეცანით მათ პრობლემებს, ასევე ჩვენ ჩავალთ ადგილზე, წალდობოს რაიონში ძირითადად ადგილზე გავეცნობით იმ პრობლემებს და მათ გავაცნოთ ყველა იმ პროცედურას, თუ რა უნდა დააკმაყოფილონ ექსპორტის შემთხვევაში.
Bosnelu culturabiz mavnebeli dahavadebebi da matan brzolis metodebi. Kitris mavnebebi da dahavadebebi. Bugrebi. Bugrebi sahldeben upiratasat ahalgazda potrebis kvedam harese. Asebe lortabze da tutunit azeneben mat. Potrebi uperuldeba igrunchheba da shemde khmeba. Sabolo jamshim cenere igubeba. Bugrebis cineagde gamoiqeneba aktelegi 0.15%-iani, karbopozi 0.1%-iani, konfidori 0.04%-iani, pirineksi aktelegi 0.04%-iani. Abdaubda tkiba. Tkiba da misi matlebi tsutsnen potlebs, potlis danaqopis qumtsebs, achenen matze tsinsklebs, potlebi uperuldeba da tsviba. Tkiba patara zomisa 0.25-0.45 mm sikts, moqitalo momtsvano feris. Kwertsxebs debs potlis kveda mkhares da abams ablabudas kselit. Საბრძოლოდ გამოიყენება 0.15%-იანი აქტელიკი, 0.1%-იანი კარბოფოსი, 0.2%-იანი ნეორონი, 0.03-0.05 ნისორანი, 0.03-0.05 სანმაიტი და ოპერონი 0.4%-იანი. ნაცარი. დაავადება დასაწყისში ფოთლებზე ცალკეული გაფანტული ლაქების ბაცი ნაცრისფერი ნაზი ფიფქის სახით ვითარდება. შემდეგ კი ფოთოლი და კუნძი მთლიანად მუქი ნაცრისფერი ფიფქით იფარება. Potulbi qitildeba chkneba da naqopi vegar kharobs. Tsenare naadreba tkhmeba. Sabdzolulat natsris pirveli nishnebis gamochenistanve tardeba shesqoloba fungitsidebit. Bailetoni 0.01%-iani, topazi 0.02%-iani, koloiduri, bamperi 0.1%-iani, gogirdi 0.5%-iani. Antrakozi. Antrakozi კიტრის ფოთლებს აავადებს ადრეულ სტადიაზე. ზედაჭენს არამკვეთრად გამოსახულ ლაქებს, რომელთა რიცხვი და ოდენობა დამოკიდებულია ავადმყოფობის განვითარების პირობებზე. თუ პირობები კარგია, ლაქები დიდდება, მრავლდება და ხშირად ფოთლის ფირფიტის გახმობასაც იწვევს. ღეროს დაავადება სხვადასხვა შედეგები შეიძლება ჰქონდეს. თუ დაზიანება ღეროს ფესვის ყელთანაა, მაშინ მთელი მცენარის გახმობას იწვევს. თუ ღეროს ნაწილია დაზიანებული, მაშინ მისი გახმობა ხდება და მისი უკანი ნაწილი ახალ წყალს გამოიტანს. საბრძოლოდ შეიძლება გამოვიყენოთ შავიტი 0.2%-იანი, რიდომილი ან რიდომილ გოლდი 0.25%-იანი, სპილენძის ქლორჟანგი 0.5%-იანი და ბორდოს ნარევი 0.5%-იანი. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა მომავალი გადაცემის თემაც დავაანონსო. რძე და რძის პროდუქტები იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. ჩვენ კი შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, იგივე ახსე, იგივე დროს. ედმიერები.